2021 წლის 5 ივლისი არის დღე, როცა სწორედ ამ ჯვართან საბოლოოდ გაფორმდა იდეოლოგიური კონფლიქტი საქართველოს მოსახლეობის ორ ნაწილს შორის. მე ვარ ქართველი და მაშასა და მე ვარ ევროპელი. მე ვარ ქართველი და არანაირი მაშასა და მე ამას აღარ ჭირდება. მოხსენით ეს საშინელი ჯვარი, ალტინფოს ჯვარს ვეძახებ. 2021 წლის 5 ივლისი საქართველოს უახლეს ისტორიაში შევა როგორც ეროვნულად მოაზროვნე ქართველი ხალხის გამოღვიძებისა და ქვეყნის ინტერესების დასაცავად კონსერვატორების ერთ მუშტად შეკვრის თარიღი. ეს იყო დღე, როდესაც ქვეყნის შიგნით თუ გარეთ ყველამ დაინახა რეალურად როგორ შეუძლია საკუთარი ოჯახის, რწმენისა და სამშობლოს დაცვა ქართველ კაცს დასავლეთიდან მომდინარე გახრწნილებისაგან. საერთაშორისო ორგანიზაციების ეგრეთ წოდებული თანამეგობრობისა და ხელისუფლების გაშმაგებული წინააღმდეგობის მიუხედავად ლიბერალურ ფაშიზმთან ბრძოლა 5 ივლისს გამარჯვებით დასრულდა. ამ გამარჯვების სიმბოლო კი წმინდა ნინოს ჯვარია. ქრისტიანა, გადაარჩენ საქართველოს, ჩვენ გადაარჩენთ. როგორ მივედით 5 ივლისამდე? LGBT თემატიკის აქტიური პროპაგანდირება პოლიტიკურ სივრცეში ქართული ოცნების ხელისუფლებაში მოსვლის შემდეგ იწყება. პირველი მცდელობა გამართულიყო უღირს პერვერტთა მსვლელობა 2013 წლის 17 მაისი იყო, როცა ერი და ბერი ხისტად დაუპირისპირდა ამ გარყვნილებას. სწორედ ამის შემდეგ ჟღერდება ბიძინა ივანიშვილის ცნობილი განცხადებებიც. ფიქრობ, რომ ის რაც მოხდა 17 მაისს, რა თქმა უნდა, იყო სირცხვილი. ეკლესიის მსახურობა ვერ იქნება ალიბი ვერავისთვის. ვინც დააშავა და გადააჭარბა კანონს, ვინც მოუწოდებდა ძალადობას და ძალადობდა, ყველანი დაიჯებია. სექსუალური ინტერესები ამავდროულად განაცხადებია მე ისეთივე მოქალაქეები არიან, როგორც ჩვენ წარმოადგენთ თითოეული ჩვენთაგანი, საზოგადოება ჩვენ ნელ-ნელა ამას შეიცვალა. ამ განცხადებებს კი ნელ-ნელა მოჰყვა მთელი რიგი ექსცესები, როცა ხდებოდა ეგრეთ წოდებული დაცული სივრცეების შექმნა LGBT ჯგუფისათვის. პარალელურად კი იმ ხანად ლიბერალიზმის მედროშე ოცნების ხელისუფლება იღებდა კანონებს, რომლებიც სწორედ ამ პერვერტთა დაცვისა და პრივილეგიების მინიჭებისაკენ იყო მიმართული. უფრო მარტივად რომ ვთქვათ, LGBT თემის წევრობა ინდულგენციად იქცა. სწორედ ამ მიდგომის ლიბერალური სიგიჟის ღვარგადასული გამოვლინების პიკი გახდა 5 ივლისი. როცა უმაღლეს დონეზე იყო მიღებული გადაწყვეტილება, რომ უნდა ჩატარებულიყო ღირსების მარშად წოდებული გარყვნილების პროპაგანდისტული პრაიდი. ყველა მედია თვეების განმავლობაში წამლავდა საზოგადოებას და აქტიურ პიარს ეწეოდა, რომ მსგავსი ამორალური შეკრება ცივილიზაციისაკენ გადადგმული ნაბიჯი იყო. მე ხოს პატარა წიგნი, რომელსაც ქვია What Jesus said about gays. რა თქვა იესომ გეებს. ძალიან საინტერესო წიგნია. ძალიან საინტერესო. აი ეს წიგნი. არა. ეს კამიელა ხო რა. არარსებული განკითხვისაგან ჩვენ განვიკითხავთ ადამიანებს, რომელსაც ქრისტე არ განეკითხა. სწორედ ამან მიგვიყვანა იქამდე, რომ 5 ივლისს საზოგადოების კონსერვატიულ ნაწილსა და მთელს ამ პოლიტიკურ ისტაბლიშმენტს, NGO-ებსა და მედია საშუალებებს შორის დიდი დაპირისპირება მოხდა, სადაც გამარჯვებული, რა თქმა უნდა, ქვეყნის ეროვნული ნაწილი გახდა. თუ 2013 წლის 17 მაისის შემდეგ საინფორმაციო კამპანიით ლიბერალურმა მედიებმა მოახერხეს, რომ გაემარგინალებინათ ყველა, ვინც პირველი მარშის მცდელობა აღკვეთა, 5 ივლისის შემდეგ გაჩნდა საკმაოდ დიდი ფლანგი სოციუმის, რომელიც პირდაპირ ამბობს, რომ ეს დღე ჩვენი ქვეყნის დიდი გამარჯვებაა. 5 ივლისი არის დღე გამარჯვებისა. ქართველი ერის დამტკიცება იმისა, რომ ქართველები რჩებით ქრისტეს ერთგული. ქართველები არ ვაპირებთ დავემორჩილოთ მიდარასტულ ლიბერალ ფაშისტურ ბოროტ ძალებს. 5 ივლისმა დაამბუზ მთავარმა სიმბოლო საკანონმდებლო ორგანოს წინააღმართულმა ჯვარმა რიანად შეცვალა საქართველოს კურსი და ის ანტიქრისტიანულიდან გადაიყვანა ქრისტეს გზაზე. აუცილებელია არ დაგვავიწყდეს, რომ ყველაფერი ეს გამარჯვება ათეულობით ადამიანს საკუთარი თავისუფლების ფასად დაუჯდა. პირადად ამერიკის ელჩი ითხოვდა 5 ივლისის ორგანიზატორებისა და დემონსტრანტების დაკავებას.
ძალადობა მიუღებელია, მომხდარი საჭიროებს მთავრობის მხრიდან ძლიერ და მკაფიო გზავნილს, რომ იქნება შედეგები იმ ადამიანებისთვის, ვინც ძალადობრივი ქმედებები წაახალისა და ვინც ძალადობრივად თავს დაესხა მშვიდობიან მოქალაქეებს, რომლებიც საკუთარ კონსტიტუციურ უფლებას იღენებდნენ. უნდა ვთქვა, რომ 5 ივლისს ნამდვილად ვერ ვიცანი ის საქართველო, რომელსაც ბოლო 3 წლის განმავლობაში ვიცნობდი. ქვეყანა, რომელიც ცნობილია თავისი ტოლერანტობითა და მრავალფეროვნებით. ის მოვლენები, ის ძალადობა, რომელიც იმ დღეს მოხდა, ჩემთვის მოულოდნელიც იყო და გულსადგენიც. ხელისუფლების პასუხისმგებლობა, უმცირესობებისა და მათი სიტყვის თავისუფლების მხარდაჭერა და დაცვა, ის რაც მოვლენებს უნდა მოყვეს, არის შემდგომი სათანადო ზომების მიღება ამ ძალადობის წამქეზებელთა და ორგანიზატორთა გამოსავლენა და ისინი სასამართლოს წინაშე უნდა წარსდგნენ. ყოველივე ამის შემდეგ იყო 2 და 8 ივლისი, რამაც მოიტანა ის, რომ 2024 წლის გადამწყვეტ არჩევნებზე თავად ქართული ოცნება ცდილობს არჩევნების მოგებას კონსერვატიული თვისწესრიგითა და LGBT-ს აკრძალვით. აინიცირებს სხვადასხვა კანონპროექტებს და აანონსებს საკონსტიტუციო ცვლილებებს. საარჩევნო წლის მაგიურობისა და პავლეს სავლეთ ქცევის პროცესში არასდროს უნდა დაგვავიწყდეს ვინ სად იყო ან რა პოზიციაზე. ამ კანონის მიღება იყო ერთ-ერთი პირობა ევროინტეგრაციის გზაზე. აქედან გამომდინარე, ბუნებრივია ეს კანონი ვერ გადაიხადება. არც ის ხალხი უნდა დაგვავიწყდეს, რომელიც დღეს ამბობს, რომ დასავლეთი ჩვენს მომავალ თაობას რყმის, თვითონ კი ამ დასავლეთის დაკვეთით არც თუ შორეულ წარსულში სხვადასხვა ჩვენთვის მიუღებელ კანონებს იღებდა, უშვებდა მათ სკოლებში უქმნიდა არნახულ საინფორმაციო მხარდაჭერას, ამის პარალელურად კი ადამიანებს ციხეში სვამდა იმის გამო, რომ მათ თბილისის ცენტრში გარყვნილების აღლუმი აღკვეთეს.